Politikurat qualaze tsxelma septemberma chaiara. Kartvelma khalkma archevani 2 oktyobrs gaaketa. Saparlamento umravlesobit khelisuflebashi opozitsiuri zala medis. Saertashorso kveqneba sakartveloshi chatarebuli saparlamento archevnebi demokratiulat snes. Mali akhali parlamenti sheikribeba da akhal ministra kabinets daamdgitseps. Momavali mtavroba randomime dghis tsin premierobis kandidatba Bidzina Ivanishvilma sazogadoebas tsarudgina. Archevnebis shemdgomi molodinebi didia. Kuris მოსახლეობა ახალ მინისტრ კაბინეტს ოპტიმიストურად უყურებს. მის მაგინი წამოაყენა. ის ჭკვიანი ხალხია და ალბათ მაგინი ჭკვიანია, თორე არ წამოაყენებს მინისტრებს. ჩვენ და გლეხობას სოფლის იმას რა ქვია, ავაღურძინებთ, რა იცი, ამბობენ ყველაფერს და ძალიანაც კარგად თუ იქნება მოხარული იქნება მაგის ნამდვილად. ის გოგო მომწოს ის რომა. რა ქვია? ჭოლუკიანი დიახ. ძალიან ძალიან კარგი გოგო. და სხვები ძალიან კარგი ხალხია. მე ძალიან მომწონს მაგალითად მინისტრ კაბინეტი და ყველანი ძალიან მომწონს. პროფესიონალიზმზე მე არ შემიძლია ჯერ ვილაპარაკო, იმიტომ რომ საქმე გიჩვენებს. კარგი კადრი არის. უბრალოდ დაველო უნდა მომავოს. მომავალი გიჩვენებს. და ეს ასტორია ეს მოხდა უკინეულო შუდებიანა და ლაბაზად. ეს პროცესი ავტოვარია და მომავალი გიჩვენებს. საერთოდ მე ნაკლებად ვიცნობ ახლა ამ ხალხსა, მე არც იმ მინისტრებს არ მისწონდი სიმართლე გითხრა და ვერ ყვეოდი მაგაში და ასე რომ ჩემი კომენტარი ამდენად არ გამოგადგებათ. მაგრამ მე მჯერა რომ ისინი თავის საქმეს გააკეთებენ, ამისი მჯერა. მოლოდინები აი ძალიან დიდი, ძალიან დიდი იმედი. და ვიცი ძალიან, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენს ცხოვრებაში ბევრი რამ შეიცვლება. მე რომ გითხრათ, რომ ყველა მინისტრს ვიცნობ და ვინ როგორი გამკეთებელია საქმის, მოგატყუილებ და მე იმედი მაქვს, რომ ყველანი გაამართლებენ დაკისრებულ ვალდებულებს. ვინც არ უნდა დამტკიცდეს, ოღონდ ხალხისთვის იყოს. მეტი ჩვენ არაფერი არ გვინდა. ვინც მშიშარა ახმის მიცემისთვის გაშავდეს, გასკდეს მისი გულია, შენ გვერდში გიდგას ივანიშვილო, გულთბილი ხალხი მთელი გულია. ახალ მთავრობას პრეზიდენტი პარლამენტს ოქტომბრის შუა რიცხვებში წარუდგენს. საქართველოს მალე ახალი მინისტრთა კაბინეტი ეყოლება.